Мама დავით, უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ მობრძანდით. Я хмевар деканузи დავითი. Ратомгац მე როგორც გავაცნობიერე, ვიყავი მოქცეული რაღაცა იმ стереოტიპების ქვეშ, რომელიც ვრცელდება კოვიდთან დაკავშირებით, საერთოდ საზოგადოებაში. არ ვიცი საიდან ახლა სოციალური ქსელებიდან თუ საიდან რაღაც ერთი кошмарული რაღაც ეს წარმოდგენები. რითაც ადამიანი სულიერად ყდება, შეიძლება ითქვას, ძიმედ მომხვედებს ეს ადამიანზე. Да, მე როგორც მივხვდი ეს ყველაფერი უნდა დაივიწყო. Თუ შეგიყარა ეს სენი, მაგრამ ეს სხვა რეალობაა. ეს არის რაღაც არასწორი წარმოდგენა და სხვა რეალობაა ის, რასაც ქვია ბრძოლა მართა კოვიდთან და აი როცა საავადმყოფოში იქნები, ან სადმე ის სხვა მომენტია და სხვა რეალობაა. Да, მადლობა მინდა ხმერს უთხრა იმისათვის, რომ ქალბატონი თამარის ნაირი ადამიანი როგორც აი როგორც ფარველი ანგელოზი ისე შემოვიდა ჩემს ყოლებში და დამაბრუნა ჩემს შვილებთან, ჩემს მეუღლესთან. აი განსაკუთრებით იმ სიმშვიდისთვის, იმ სიყვარულისთვის, იმ რაღაც წარმოუდგენელი რაღაც ხვაწლისთვის, რაც ჩემს მიმართ გააკეთა ამ ადამიანმა სიტყვები მართლა არ ყოფნის. არა მარტო თვითონ, არამედ მისი გუნდი მართლაც იქ იყო, უამრავი ახალგაზრდა ადამიანი, ახალგაზრდა ბიჭი აი ექთნები, რომლებიც აი ყველაფერს აკეთებდნენ იმისათვის, რომ გადავერჩინე და მათმა ასეთ მასშტაბურ შედეგი გამოიღო. თავიდან როცა დაიწყო ეს პანდემია, დაიწყო აცრაზე საუბარი, თქვენ რა დამოკიდებულება ქონდა თავიდან? რა თქმა უნდა, თავიდან ის აღგიელო მქონდა, რაც ქონდა. ვისაც მე უშუალო მორჩილებაში ვარ წინა სინოდთან, რომ ახარავით არ წინა ამდეგობას ლაპარაკი არც არის. აქ საუბარია იმაზე, რომ ეს არის წმინდა სამედიცინო სფერო და რელიგიური სფერო. და ადამიანმა რა თქმა უნდა ყველაფერი უნდა გააკეთო იმისათვის, რაც არის შენისული ცეცხლის ის ხორცისათვის კარგი და უმჯობესი, ხო? იმ საოცარი სიმშვიდე, რაც იქ იყო, მე ძალიან გამოკვირვა, მე დღემდე გამომყვა ის სიმშვიდე, რაც იქ. ანუ მე მოველოდი, რომ რა თქმა უნდა იყო მძიმე მდგომარეობა ზოგადად, მაგრამ ამ მძიმე მდგომარეობასთან ერთად ალბათ აი ადამიანები, რომლებიც 24 საათის ზრუნავენ, უცხო ადამიანები სიცოცხლის გადასარჩენად, მათი მხოლოდ მადლი ეძლევათ, რომელიც მადლი მე ყველაფერს მოიცავს. ჩვენ ერთი საერთო ახლობელი ყავს ირაკლი გვაზავა, რომელსაც ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა, რომ ის არის რესპუბლიკური სახელმწიფო ფინანსური დირექტორი, ამენადაც ვიცი და ვიცი მისგან, რომ ძალიან მორწმუნე ადამიანია, თვითონ გალბატონი თამარიც და სხვადასხვის იქ კიდე მაგაზე გამახსენდა ეკლესიასთან დაკავშირებით, იყო ერთი ახალგაზრდა ადამიანი, რომელიც შემთხვევით გავიცანი. და რომელიც რაღაც საოცარი სტიმული მოგცა ყველას, ვინც ვიყავით პალატაში. იყო მღერო და მართლაც ეკვავდა რაღაცა საოცარ სიხარულს, საოცარ ამას ასხივებდა ამ ყოველივეს. და შემდეგ ახლა დღეს მადლიერობა ღმერთის, რომ ჩემი ეკლესიის სტიქაროსანია ეს ადამიანი და ჩვენ მეგობრობას ვაგრძელებთ, ღმერთმა გვაპოვნინა ერთმანეთი ჭირში და რა თქმა უნდა, ხილში და არასოდეს აღარ დავკარგავთ ერთმანეთს. და ყოველთვის მოწველი ვიქნები ეთ ამრისნერი ადამიანების, აი იქ იყო კიდე რამდენიმე ეკა იყო, ვიცი, ექტანი, ვასო, თორნიკე, აი არ მინდა რომ გამორჩეს. ეს აი მაგალითად მე მახსოვს, როცა ხაიმე ხამე ძალიან ცუდად ვიყავი, ქალბატონი თამარში ალბათ 100ჯერ მაინც დამირეკავს ღამე და ისე მასუხობდა შუა ღამეზე, გეგონებოდა პირველად ურეკავო ადამიანს. ანუ ეს იყო რაღაც, არ ვიცი, ადამიანები, რომლებსაც არ აქვს პრეტენზია იმის, რომ არიან წმინდანები, მაგრამ აკეთებენ იმ საქმეს, რომელიც უნდა გააკეთოს ყველა ქრისტიანმა, ყველა მორწმუნე ადამიანმა. და რომ ეს იყო ჩემთვის აღმოჩენა, მე რომ ვესაუბრებოდი სულიად ახალგაზრდა ბიჭებს, სამედიცინო ინსტიტუტის სტუდენტებს, რომ როგორ აკეთებთ ამას, ეს იყო მათთვის ახალგაზრდა ბუნებრივი, ძალიან ჩვეულებრივი. ეს მოდიოდა მათი გულიდან და საერთოდ არ ამას არაგზავნებდნენ ერთგულადღებას და არ თვლიდნენ, რომ რამე საქმეს აკეთებდნენ. უღრმესი მადლობა თქვენ და ერთი კითხვა აუცილებლად უნდა დაგისვათ. დღეს აცრილი ხართ თუ არა? დღეს არ ვარ აცრილი, იმიტომ რომ ეს თქვა სამი თვე პერიოდია ისეთი. სამი თვის შემდეგ რას აპირებ? რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, მე წეგან ვახსენე, რომ აი და მე მგონი ვერ დავამთავრე აზრი. აი როდესაც ვიყავი ძალიან ძიმე მდგომარეობაში, ნამოვდი მაშინ, რომ არ ვიყავი, ვთქვათ, აცრილი და ძა ის ადამიანმა ყოველთვის და ადამიანი არასდროს საერთოდ ეკლესია არის არის მეცნიერების და მედიცინის წინააღმდეგ წარმოდგენილი ასეთი რამ. და თვითონ ზეპონცალ თქვი, რომ წმინდა სინოდის გადაწყვეტილებაში იქ არაფერი არ არის აბსოლუტურად დაკავშირებული, რომ ეს არის თავისუფალი ნება და ადამიანი აკეთებს იმას, რა თქმა უნდა, რაც მისი სულისთვის და ხორცისთვის არის უმჯობესი. დიდი მადლობა.